ეს ხვლიკია მეგობრებო, ვინც ჩემი გამომწერია უკვე დიდი ხანია, ალბათ მიხვდით რა ხვლიკზეა საუბარი. ზოგადად ჯიპებს ბევრ ადგილას რაღაცები არის განსხვავებული, დამალული. ეს არის ჩემი ჯიპ კომპასი, რომელიც იყიდება. ვიზუალი შეაფასეთ კომენტარებში, აი ესე გამოიყურება მანქანა. 18-იანი აი ესეთ განსხვავებულ და ლამაზ დისკებზე არის, რაც ნამდვილად უხდება აი ამ მანქანას. 2022 წლის რესტაილინგია, 2.4 ტაიგერის ძრავზე, არანაირი ტურბო და რაღაცები არ აქვს. გამძლე 2.4 ძრავია, რომელზეც გაზი ყენდება თავისუფლად. მანქანა არის 100%-ით გამართული, მოვლილი. არსად არ აქვს ესეთი გაფუჭებული ადგილები, გახეული, არაფერი, იდეალურ მდგომარეობაშია. საჭეც მოვლილია, CarPlay აქვს ჩაშენებული, კიდევ უამრავი რაღაცეები. მოკლედ, დამატებითი ინფორმაციისთვის, ფოტოებისთვის მომწერეთ პირადში, დაგეხმარებით.